ცხოვრება არის მშვენიერი. ძალიან საინტერესო, ძალიან ლამაზი. თუნდაც გარემო, ბუნება, თუნდაც ის ბუნებასაც ჩვენ ხედავთ. ეს არის ძალიან დიდი სიმდიდრე და მე ვფიქრობ, რომ საჩუქარი ჩვენთვის, თუნდაც ის რო დღეს მოვედით და იმას ხედავთ. და მგონია, რომ ფოტოაპარატს, კამერას აქვს საშუალება, დიდი უნარი იმის, რომ ეს წუთები გახადოს მარადიული. და ჩვენ გვახსოვდეს და ამავე დროს სხვა ადამიანებს მოუყვეთ აი ამ მშვენიერების შესახებ. დავიბადე და გავიზარდე თიან სოფლისში, ტყის პირას, ბუნებაში და მთელი ჩემი ბავშვობა არის იყო მუდმივად აი ამ ბუნებაში. ვიცი ყველა ფერი, ყველა სუნის გძნობ, რაც ბუნებაში ნებისმიერ სეზონზია და დღემდე მე ვფიქრობ, რომ აი ვერ გამოვდივარ ამ განწყობიდან და ყოველთვის ვფიქრობ, რომ იქ სადაც არის ბუნება და ადამიანები რაც უფრო ახლოს არიან ბუნებასთან, ვგრძნობ, რომ ეს არის ჩემი სამყარო. ფოტო ამბებს ნათელა გრიგალაშვილი შთამბეჭდავი კადრებით ყვება. ფოტოდოკუმენტალისტი თავის პროექტებში საკუთარი პოზიციით გაჯერებულ ისტორიას ასახავს. ამჯერად დროება მისი გამორჩეული ნამუშევრის, დუხობორების მიწის კვალდაკვალ. ხელი ფუნჯით მოხატული დარაბები, ცისფერი, ხის რიკულებიანი კოხტა სახლები. სახლებს შორის ელექტროგადამცემ ბოძებზე დაბუდებული წეროები და ადამიანები ჭრელი სამოსით. ალპურ ზონაში ზღვის დონიდან 2065 მეტრზე დუხობორები ცხოვრობენ. ჩვენი დილა ნათელა გრიგალაშვილთან ერთად სოფელ გორელოვკას ერთ-ერთ ძველ სახლში დაიწყო. ჩვენი მასპინძელია მაშა ბელაუსოვა, ნათელას ფოტოების ერთ-ერთი გმირი და ახლა უკვე მისი მეგობარი. დილა, მშვიდობის. პირველად მე მქონდა აქ მეორე პროექტი, ეს იყო სოფლის ფოტოკლუბები, რაც ნიშნავდა, რომ აქ ცხოვრობ ადამიანებისთვის მესწავლებინა ფოტოგრაფია. და გაცნობოდნენ უბრალოდ, ეს არ ნიშნავს ისინი პროფესიონალი ფოტოგრაფები გახდებოდნენ, ერთ-ერთი წევრი სურველი აღმოჩნდა მაშაც. მაშა მაშინ იყო 62 წლის, ყველაზე უფროსი და ყველაზე აქტიური წევრი. მას შემდეგ ქალი ნამზეური კანითა და ცოტაოდენი სევდით თვალებში მისი მუზაა. სევდით, რომელსაც ამაყი დუხობორი არასდროს იმჩნევს. ერთად მე ყოველთვის მოუწევს მაშა, როგორც ძალიან აქტიური და ძალიან ცნობისმოყვარე ადამიანი. ალბათ ეს არის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი. აინტერესებს ყველაფერი, რაც ხდება და ცხოვრობს მარტო. მისი შვილები არიან რუსეთში და რა ვიცი, მე ვფიქრობ, ის ძალიან ძლიერი ადამიანია ყველაფერთან ერთად. ავტორის ფოკუსი ყოველთვის ადამიანზე და მისი შინაგანი სამყაროს წამოწევაზე სწორდება. ამიტომ ნათელა გრიგალაშვილის გზა მოიპოვოს საუკეთესო კადრი, უწრფელობაზე გადის და ამ მიდგომას ყოველთვის აქვს შედეგი. თავდაპირველად, როდესაც ჩამოვედი და დავიწყე პროექტზე მუშაობა, მინდა ვთქვა, რომ ძალიან გამიჭირდა ადამიანებთან ურთიერთობის დამყარება. ანუ მათაც გაუჭირდათ ალბათ ჩემი მიღება, უცნობი ადამიანი, რომელიც, ისე ვთქვა, პირდაპირ იჭრება მათ ცხოვრებაში ფოტოკამერით. თუმცა დროთა განმავლობაში შეიცვალა ეს ურთიერთობები და ერთხელ მითხრეს, რომ შენ უკვე ჩვენიანი ხარ, ხარო, შენ უკვე დუხობორი ხარ. მე ვფიქრობ, რომ მათ უკვე მიმიხეს. დუხობორები ეთნიკურად რუსი ხალხია, განსხვავებული მრწამსით. სწორედ ამ ნიშნით დაიწყო მეფის რუსეთმა მათი დევნა. ადამიანებს, რომლებიც რწმენაში ყველანაირ მატერიალურს უარყოფენ და მხოლოდ მცირე რიტუალების ჩატარებით შემოიფარგლებიან, სწამთ, რომ ღმერთი ყველაფერშია და ადამიანი თავადაა ტაძარი. სულისთვის მებრძოლებმა, როგორც მათ უწოდებენ, საქართველოში მე-19 საუკუნიდან დაიდეს ბინა და ჯავახეთში 10 სოფელი დააარსეს.
დუხაბორების სოფლებს ირგვლივ 4 მთა აკრავს: ცისფერი ყორღანი, წმინდა ყორღანი, ივნისის მთა და დიდი აბული. დუხაბორები მიიჩნევენ, რომ ჯავახეთი წმინდა მიწაა, ხოლო გორელოვკა სოფლიოში გაბნეულ დუხაბორთა ცენტრად ითვლება. აქ კარგად გრძნობთ თავს. რა თქმა უნდა, აქ დავიბადეთ, აქ დაიბადნენ ჩვენი წინაპრები. აქაა მათი საფლავები, აქაა ჩვენი მიწა. На кладбище здесь наша земля. На ней работали мы. საქართველო თქვენი სამშობლოა? რა თქმა უნდა, საქართველო ჩვენი სამშობლოა. ჩვენი მერვეთაობა დაიბადა აქ და რა თქმა უნდა, საქართველო ჩვენი სამშობლოა. ყოველთვის მოვდივარ და მოვდივარ აქ. ალბათ იმიტომ რომ ძალიან მეყვარს საქართველო. ჩემთვის საერთოდ ჯავახეთი არის მისტიური ადგილი. აქაური ბუნება, რომელიც მართლაც წარმოუდგენლად ლამაზი, უნიკალური, თვითონ ადამიანები და საერთოდ ის კულტურა, რომელიც აქ შექმნეს ამ ადამიანებმა და რომელიც ჩვენ და სამწუხაროდ ნელ-ნელა ნადგურდება და იკარგება. თუნდაც 2013 წელს, როდესაც მე პირველად ჩამოვედი, მას შემდეგ აქ ძალიან ბევრი რამ დაიკარგა. მიუხედავად არახელსაყრელი კლიმატისა, დუხობორები საკუთარი თავდაუზოგავი შრომით კავკასიაში ერთ-ერთ ყველაზე მდიდარ თემად იქცნენ. აწარმოებდნენ შვეიცარულ ყველს, ეწეოდნენ მეცხოველეობას და ჰქონდათ გამორჩეული არქიტექტურა. ზღაპარი ბოლო 20 წელიწადში შეიცვალა. მათ ჯავახეთის დატოვება გადაწყვიტეს. ასწლოვან სახლებს ახალი მეპატრონეების სახეს უცვლიან და მუზეუმი თანდათან კვდება. ეთნიკური მრავალფეროვნება არის ჩვენი ქვეყნის სიმდიდრე და მათ უნდა ჰქონდეთ რაჩელვა მეტი ხელშეწყობა, რათა შეინარჩუნონ იდენტობა და განვითარდეს უფრო და უფრო მეტად მათი კულტურა. 90-იან წლებში ჯავახეთში 4000-მდე დუხობორი ცხოვრობდა, რაც დღევანდელი მონაცემებისგან რადიკალურად განსხვავდება. შემორჩენილ 40 ოჯახს ძირითადად მარტო დარჩენილი მოხუცები წარმოადგენენ. სავალალო სტატისტიკას იმედის მომცემად თავად დუხობორთა წინასწარ მეტყველება ხდის, რის მიხედვითაც ჯავახეთი დუხობორთაგან დაიცლება. მათ მიწას და სახლებს უცხოები დაეპატრონებიან. ისინი გაივლიან გრძელ და რთულ გზას, მაგრამ აუცილებლად მოვა დრო, როდესაც ჯავახეთში დუხობორია აღორძინდება.